ზედა მოული უკნიდან მარჯვენა მხრიდან მოული. ხო. სულ ჩვენია აქ ყველა ჩვენია. ჰა? ხო ხო. Ну, вигаца არის, მთაზე ვიღაცა არის, ყურადღებით. შენობა შვენები უტევენ, მაგრამ აი აქ ვიღაც დადის, აი. აი. გასაწმენდია ეგ. შემოდი ხახო, შემოდი და გავწმინდოთ. წინ ჩემიანი თუ ხარ, ხმა მოიღე, თუ არა მოკლავთ. ო! Давай, давай, поджимай к зданию, поджимай. Здесь нас много, давай, давай, быстро. გაიშალეთ ხახო, ერთმანეთის უკან გახართ ხუთი კაცი. ზევიდან, ზევიდან, მე ზევიდან, მოდი. აქ სულ ჩვენ ვართ, სულ ჩვენ ვართ, ტყეში ჩვენ ვართ, დროშის უკან. ინტერ, მოდი. წითელი ჩვენია, ბუგი. მე ამოიწი რა. მე ბრძვის აქ. ამო, ამო და წითელი აღარ მემუქრება მე. ინტერ. Переходи меня сверху, переходи. Один у меня в здании впереди под балконом кроется. У тебя будет чистый выстрел. Амо, амо, амо. А я кари, чем ты балкон за меня сортулись. Уходи еще дальше, уходи. А? Давай, давай, подходи. Очистилась, подходи. Только вправо уходи, не подпускай никого справа. Снижайся, ниже, ниже ходи, ниже, на третьем их нету. Верхние форточки чистые, интер им... Тигари, хартам.
პირველზეა დროშა მაგ სახლის წინ. ნული უკნიდან, ბუგი უკნიდან ნული. Всё, გავედით უკან, გავედით. უკან გავედით, წაიღო დროშა. მეორეზე მტერი ყავთ, თავზე. მოკვდა, მოკვდა, მოკვდა. გამოდით ყველა შენობიდან დროშის უკან. შენიანი გკლავს, შენიანი გკლავს. რიჟა, ცოცხალი ხარ? დროშან მო გააკონტროლე რა სად არის. არ ვიცი, სადაც შენთან გაიტანეს. ხო, ხო, მიგვაქ. კაი, კაი. გადი, გადი, დროშა გავიყვანოთ რა.